ბაქტერიების სამეფო. მიკროორგანიზმები ცოცხალ არსებათა დიდი ჯგუფია. მათი საერთო თვისება მცირე ზომაა, რის გამოც შესწავლა მხოლოდ მიკროსკოპითაა შესაძლებელი. ბიოლოგიის დარგს, რომელიც მიკროორგანიზმებს, ანუ მიკრობებს შეისწავლის, მიკრობიოლოგია ჰქვია. მიკროორგანიზმებს მიეკუთვნება ბაქტერიები, პროტისტები და ვირუსები. 1683 წელს ანტონ ვან ლევენჰუკი წერდა: ისინი წამიერად უმოძრავნი არიან, შემდეგ კი საოცარი სიჩქარით დაბზრიალდებიან. არასდროს მინახავს ამაზე შთამბეჭდავი სანახაობა, როგორც ამ პაწია არსებების სიცოცხლე, რომელიც წყლის ერთ წვეთში ჩქეებს. ბაქტერიები 3.5 მილიარდი წლის წინ გაჩნდნენ დედამიწაზე. ისინი გავრცელებული არიან ყველგან: ჰაერში, მტკნარ და მარილიან წყლებში, მყინვარებსა და 100 გრადუსიან გეიზერებში, ნიადაგში, ორგანიზმებში. ბაქტერიის სახელწოდება წარმოქმნილია ბერძნული სიტყვიდან ბაქტერიონ, რაც ჩხირს ნიშნავს. ბაქტერიები ერთუჯრედიანი ორგანიზმებია. მათი უჯრედი გარსითაა შემოსაზღვრული. გარსი შედგება პლაზმური მემბრანისა და უჯრედის კედლისაგან. გარსის შიგნით მოთავსებულია ციტოპლაზმა, რომელიც დიდი რაოდენობით შეიცავს წყალს, მინერალურ მარილებსა და ორგანულ ნივთიერებებს. ზოგიერთი ბაქტერია გარედან ლორწოვანი კაფსულითაა დაფარული, რომელიც მას გამოშრობისგან იცავს. უჯრედის კედელი განსაზღვრავს ბაქტერიის ფორმას. პლაზმური მემბრანა შემოსაზღვრავს ციტოპლაზმას. მემკვიდრული მასალა შეიცავს ინფორმაციას ბაქტერიის ნიშანთვისებების შესახებ და ციტოპლაზმაშია მოთავსებული. ციტოპლაზმა არის უჯრედის შინაგანი თხევადი გარემო. შოლტები და წამწამები თხევად გარემოში გადაადგილების საშუალებებია. ლორწოვანი კაფსულა ხშირად გარედან აკრავს ბაქტერიულ უჯრედს და იცავს მას. ბაქტერია პროკარიოტია, რადგან მას არ აქვს ბირთვი და ციტოპლაზმის ორგანოიდები. ზოგიერთ ბაქტერიას შოლტის დახმარებით ერთ საათში თავის ზომაზე 2000-ჯერ მეტი მანძილის გადალახვა შეუძლია. ზოგიერთს კი მოძრაობის საშუალებები არ აქვს და პასიურად, ანუ ქარის, წყლის დინების და სხვა გარემო პირობების დახმარებით გადაადგილდებიან. ბაქტერიები უჯრედის ფორმის მიხედვით 4 ძირითად ჯგუფად იყოფა. კოკები არის ბურთულისებრი ფორმის ბაქტერიები, ვიბრიონები ნამგლისებური, ბაცილები ჩხირისებური, ხოლო სპირილა ზამბარისებური. ბაქტერიების უმრავლესობა თავად ვერ ქმნის საკვებს და სხვა ორგანიზმების მიერ შექმნილი ნივთიერებებით იკვებება. ასეთი კვების ტიპის გამო მათ ჰეტეროტროფი ბაქტერიები ეწოდება. ჰეტეროტროფების ერთ-ერთი ნაწილი მკვდარი მცენარეების და ცხოველების ნაშთებს მოიხმარს. ეს საპროფიტული ბაქტერიებია. საპროფიტებს შორის არის სასარგებლო ბაქტერიები. ისინი მცენარეულ და ცხოველურ ნარჩენებს მეშომპალად გარდაქმნიან. ზოგიერთი მათგანი კი ზიანის მომტანია, რადგან საკვები პროდუქტების ლპობას იწვევს. ჰეტეროტროფული ბაქტერიების მეორე ნაწილი ცოცხალ ორგანიზმებში სახლდება. მისი ნივთიერებით იკვებება და ზიანს აყენებს. ეს პარაზიტული ბაქტერიებია. ისინი სხვადასხვა დაავადების, დიფტერია, ქოლერა, ტეტანუსი, მენინგიტის გამომწვევია. არსებობს პროკარიოტების დიდი ჯგუფი, რომელიც თავად ქმნის ორგანულ ნივთიერებებს. უჯრედში არსებული ქლოროფილი მათ საშუალებას აძლევს, მცენარეების მსგავსად იკვებონ.
ასეთ კვების ტიპის მქონე ბაქტერიებს ავტოტროფები ქვია. ზღვებსა და ოკეანეებში ავტოტროფი ბაქტერიები უაღრესად დიდი რაოდენობით უზრუნველყოფს ჟანგბადის წყლისა და ატმოსფეროს გაჯერებას. გარდა ამისა, ავტოტროფ ბაქტერიებს მიეკუთვნება ნიტრიფიკაციის ბაქტერიები, უფერო გოგირდოვანი ბაქტერიები, რომლებიც არ შეიცავენ ქლოროფილს, მაგრამ ორგანული ნივთიერებების წარმოსაქმნელად ქიმიური დაჟანგვის ენერგიას იყენებენ. ანუ ქემოსინთეზის ბაქტერიები ეწოდება მათ.